ჯარიმის გადამხდელობის გამო ქართული ოცნების ანგარიშს გადაღადაედო დაწყებული აღსრულების პროცედურა კოალიციის შემავალი პოლიტიკური სუბიექტების სასამართლო უკანონო შემოწირულობის განხორციელებისთვის დააჯარიმა. ქართული ოცნების წევრი შნოდარ ხადურის განცხადებით თანხის მოხსნა პარტიის ანგარიშიდან დღეს დააპირეს, თუმცა ანგარიში ცარიელი აღმოჩნდა. ნოდარ ჩაჩუა განაგზობს თემას პირდაპირ ეთერში. ნოდარ გისმენთ. დიახ, პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ანგარიშები უკვე დღეს დილიდან დაყადაღებულია. მე შეგახსენებ, რომ კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი ეს ერთადერთი პოლიტიკური პარტია იყო, რომელიც ანგარიშზე ჯერ კიდევ მოქმედი იყო და რომელსაც ანგარიშზე 12000 ლარი ჰქონდა. დღეს უკვე კოალიციის წევრებს ამ თანხის გამოყენების შესაძლებლობაც აღარ აქვთ. მათ განმარტება არ მიუღიათ დღეს, თუ რა კონკრეტული ფაქტის გამოა და რა კონკრეტული დავის გამოა მათი ანგარიშები დაყადაღებული. ამის შესახებ მათ არ აქვთ ინფორმაცია, თუმცა ისინი დადგნენ დღეს ფაქტის წინაშე, როცა ხაბაჟოზე ჩამოსული ქართული ოცნების კოალიცია ქართულის მაისურების გამოტანად საჭირო გახდა 320 ლარი, მის განსაბაჟებლად ამ თანხის გამოტანის შესაძლებლობა არ ჰქონდათ და ეს თანხა დღეს თავად პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ნოდარ ხადურმა საკუთარი ანგარიშიდან გამოიტანა და უკვე ამ წუთებში საბაჟო გაფორმების ეკონომიკურ ზონაში იმყოფება, რაც ამ თანხას სიხდის. მე შეგახსენებ, ეს იყო კოალიცია ქართული ოცნებაში შემავალი ერთადერთი პარტია იყო, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, რომლის ანგარიში ჯერ კიდევ მოქმედი იყო. აქ ყველა პარტიას, ყველა დანარჩენ ხუთ პარტიას ანგარიშები უკვე დაყარებულა. ჩვენ ჰქონდა გადასახდელი მიზერული თანხა იმისათვის, რათა გაფორმების ეკონომიკური ზონიდან გამოვიტანოთ ბრენდირებული მაისურები ქართული ოცნების. სამწუხაროდ ეს თანხა ანგარიშზე აღარ აქვს, იმიტომ რომ ჩამოჭრილია აღმასრულებლების გადაწყვეტილებით. ამიტომ მე გადავწყვიტე დღეს ჩემი სახელფასო ანგარიშიდან გამოვიტანო ეს თანხა და წავიდე გაფორმების ეკონომიკურ ზონაში, გადავიხადო თანხა და შემდეგ უკვე ეს გადახდილი თანხა შევწირო ქართულ ოცნებას. დაზუსტებული ინფორმაცია ჯერჯერობით, როგორც უკვე გითხარით, არა აქვთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა კონკრეტული ფაქტის გამოა თავად პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ანგარიში დაყადაღებული. უკვე ამის შემდეგ გაკეთება განცხადებები, თუმცა დღეს პარტიაში იმას აცხადებენ, რომ თუკი ამ პრინციპით გაგდა, მაშინ ქართულ ოცნებას არ ექნება იმის შესაძლებლობა, რომ აწარმოოს წინასაარჩევნო კამპანია და შესაძლებელია თავად კოალიცია ქართული ოცნება პოლიტიკური და საარჩევნო პროცესების მიღმაც დარჩეს. დიდი მადლობა. ქართული ოცნების დაყადაღების დეტალებით ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.